Kaukasis teknologiobis kolat zarfogidgent. Es aris CST. Შემდეგი ბრძანება ხოლმური ბონში გახლავთ ფაინდი. დაწობით ფაინდ რილაქს, წერთ რაიმე სიტყვას და შესაბამისად ეძებთ რომელიმე სლაიდში ამ ტექსტს. მაგალითად, ავიღოთ CST, დავიჭიროთ ფაინდს და ვნახავთ, რომ მიპოვა ის პირველ სლაიდზე. შემდეგ ფაინდ ნექსტი და ვნახავთ, რომ მიპოვა მეორე სლაიდზე. ვნახავთ ნექსტი და ვნახავთ, რომ მიპოვა მესამე სლაიდზე და ასე შემდეგ, ხო? Შეთავაზეთ მივცემთ matched case, ეს ნიშნავს, რომ ვის უნდა იყოს მგრძნობიარე და პატარა ასოებთან, ხოლო თუ მივცემთ findable words only, ნიშნავს, რომ მხოლოდ სრული სიტყვა უნდა იპოვოს ამ ასოების და არა რომელიმე დაუშვათ ნაერთი სიტყვის ასოებისა. Აქვეა ბრძანება replace-ის, სადაც თქვენ შეგვიძლიათ მაგალითად CST-ის მაგივრად ჩაუწეროთ კავკასიის ფულოფ ტექნოლოგი და სადაც იპოვით შესაბამისად თუგნებავთ მისცემთ replace თუ არ და გადახვალთ find new-ზე ან მთლიანად replace all-ს დააწყობით და ყველგან ეს შეიძლება replace all replace ფუნქციის გარდა ასევე ბრძანება replace count-ი სადაც რომლის გამოძახებით როდესაც გამოდის ჩამონათვალი თუ რა ფონტებია გამოყენებული შესაბამის ფაილში და შეგიძლიათ უკვე შეცვალოთ ნებისმიერი ფონტით, რომელიც არის დაყენებული თქვენს კომპიუტერში. ამით ამოვწურეთ ჩვენ home menu და მოდით ახლა გადავიდეთ უნდა თავად კიდევ ერთხელ ფაილში ნახოთ როგორ ხდება დასეირება. ხო, ანუ გაწოდით saves და ჩაოლები უკვე რადგან ეს ფაილი შენახული ქონდა, მას ზემოდან დაემატა ახალი პარამეტრები. ასევე მინდა თქვენ ყურადღება ახლა გავაჩერო quick access toolbar-ზე, სადაც სხვადასხვა ბრძანებების დამატება არის შესაძლებელი. მაგალითად, შეიძლება დაემატოს ბრძანება print preview and print. და როგორც ხედავთ, ეს ბრძანებები ჩაემატება აქ. თუმცა თუ არ არის შემთხვევაში, ისინი შეგვიძლია გამოვიძახოთ ბრძანება more commands და more commands-ის დახმარებით გამოსულ პანჯარაში შევარჩიოთ ნებისმიერი ტიპის ფორმულა, რომელიც კი არსებობს PowerPoint-ში. აი ეს ყველა ბრძანებები არის mostly popular ბრძანებები, თუმცა არსებობს all commands და აი ჩამონათვალია, რომ უამრავი ფორმულაა და შეგვიძლია ფუნქციაა და შეგვიძლია ისინი გამოიტანოთ და დაამატოთ ed relocate დაჭერით მთავარ menu-ს. და ბოლო ბრძანება აქვე ეს გახლავთ show below the ribbon, ანუ შეგიძლიათ განათავსოთ ribbon-ის ქვემოთ ან ყავ იყოს show above the ribbon და აი წერა ზემოთ. ეს არის CST.